Patoni Gemali Demnilia. Ცხინვალის რეგიონიდან წამოსვლის შემდეგ ოჯახთან ერთად თეთრიწყაროს რაიონის სოფელ კოდაში დასახლდა. 70 წლის ასაკში გადაწყვიტა განათლების ცენტრს წვეოდა. მაინტერესებს, რომ ვისწავლო სანტექნიკისა და ავეჯის დამზადებისა და რესტავრაციის კურსები. შევისწავლე ორივე კურსი და მე მადგება როგორც საყოფაცხოვრებო პირობებში ასევე შემილია მეზობელსაც დავეხმარო და ციმბირე შემოსავალიც გქონდა ოჯახისათვის აი ამ კურსების მხრიდან. ჯემილ ხაჭაპურიძის მსგავსად ქალბატონი ვენერაც 2000 წლის ომის შედეგად იძულებით გადაადგილებული პირია. 2010 წელს კოდის სათემო განათლების ცენტრს ისიც ეწვია. მიიღო საჭირო განათლება და დასაქმდა კიდეც. 2010 წლის სექტემბრის თვეში ჩვენ შევისწავლეთ ქვილთი. Და ამ ქვილთის საშუალებით მე როგორც პროფესიონალი მყავს ახლა ჯგუფები და ვასწავლი ქვილთს. ეს მიზანი მამოძრავებს, თორე ჩემი ასაკის ადამიანს უკვე მასწავლებლობა უკვე აღარ შემშვნის. კოდის სათემო განათლების ცენტრი დევნილებზეა ორიენტირებული. Აქ ასაკოვან ადამიანებთან ერთად ბავშვებსაც შეხვდებით. მოზარდები ფსიქოსოციალური რეაბილიტაციისა და ახალგაზრდულ პროგრამებში მონაწილეობენ. Prioritetei gahval centris, baușebi da, baușebi sa da, ahal gazrde bis galuitare bis chel chel chetoba, orbuz da tabde ad globre bida de udili ahal gazda act ura daris chartuli ahal gazduli clubis mușa obași. Avechmare bida hamadami ele prom da avechmare tim stres este ad leu așiro melis camo iar este momis ședegat, mușa opt baușeb tanda asa eu cu consultație bi uprose bis tuis. An baușebi tu se sare car consultat tamașis zahia cam cola per saris hatua, aris zherțua, se ura cat seco bi tamașebi. Ამ ოთახში საზღვარგარეთიდან მოწვეული მასწავლებლები ცდილობენ ადამიანებს კონფლიქტების მოგვარება ასწავლონ, განიხილავენ მათი გადაჭრის გზებს და ირგებენ კონფლიქტის მხარეთა კონკრეტულ როლს. ამ ყველაფერს თამაშის ფორმა აქვს. Მე გერმანიიდან ვარ, ორი თვია რაც აქ ახალგაზრდულ კლუბთან მუშაობ. Ბევრი ადამიანი იღებს მასში მონაწილეობას და ვფიქრობ ეს პროგრამა ძალიან წარმატებულია. სხვადასხვა აქტივობებს ვატარებთ, ვორკშოპებს, დისკუსიებს, ვაწყოთ ფილმის ჩვენებებს, მაგალითად ადამიანის უფლებებზე. ჩემი აზრით ეს პროგრამა მონაწილეებს ძალიან დაეხმარება. Cursuri, რომლებიც დღეს არის შეთავაზებული, იგივე დონორთა მიერ, იგივე ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, ესენი ძირითადად ხელს უწყობენ არა პირდაპირ დასაქმებას, არა უშუალოდ დასაქმებას, არამედ ეს არის შანსი, რომ ადამიანმა განივითაროს ის უნარჩვევები, რომლებიც უკეთ დაეხმარება მას სამუშაოს მოძიებაში. ევროკავშირის დახმარებით საქართველოში ფაქტიურად შეიქმნა რესურს ცენტრები რეგიონებში. Resurs centrebi, რომლებიც ახორციელებენ აი ესეთ მოკლევადიან საჭიროებებზე მორგებულ პროგრამებს და რომლებიც აძლევენ ადამიანებს არა მარტო სოციალურად დაუცველ ადამიანებს, არამედ ადგილობრივ ადამიანებს მეორე შანს ცხოვრებაში. კოდის სათემო განათლების ცენტრში 26 პროფესიის შესწავლაა შესაძლებელი. ცენტრის სწავლით დაინტერესებულ ადამიანებს პიროვნული განვითარებისა და სახელობო კურსებს სთავაზობს. Სახელობო კურსებიდან გამოვყობდი თექას, პტიხრუბიდან ქარს, ქვილთს, შიდა სარემონტო სამუშაოებს, ასევე მოთხოვნა არის მართვისა და დისტრიბუციის კურსზე. Რაც შეეხება პიროვნული განვითარების პროგრამას, აქ რასაკვირველია გვაქვს ასეთი პოპულარული კურსები, როგორიც არის უცხო ენის კურსები, ინგლისურის, გერმანულის, რუსულის კურსები, გვაქვს კომპიუტერის პროგრამები, IT ტექნოლოგია. Arts canoni da arts normativuli acti arat esebs raime shezghudvebs zrda slulta ganatlebis shesakheb. Idea aris is rom sazogadoebis nebismier tsevs, nebismier asakshi, mteli sitotkhlis ganmalobashi unda khondes shesadzlebloba issalos da sheidinos akhali unarchovebi. 2010 tsilidan kanonshi shesuli tsvlilebis tanakhmat profesiul ganatleba zrda srulebisatvis gaigo tu adre arsebobda shezghudva da ushrat zrda srulebisatvis ekhla nebismier asakshi sheuzlia chvens tanamokhalakes mevites da profesiul gan სასწავლებლებში თუ კი ადგილი დახვდა მას განათლება მიიღოს. სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაცია DVV International-ი საქართველოში 2002 წლიდან მუშაობს. ორგანიზაცია ევროკავშირის დაფინანსებით ზრდასრულთა განათლების პროგრამებს ახორციელებს. ჩვენი მისია როგორც ორგანიზაციის არის
გავაძლიეროთ ზრდასრულთა განათლების სისტემა ქვეყანაში და დავნერგოთ ევროპული გერმანული ზრდასრულთა განათლების მოდელი. Დღეს საქართველოში ზრდასრულთა განათლების 6 ცენტრი არსებობს. 6-ვე ევროკავშირისა და DVV International-ის თანამშრომლობის შედეგად დაარსდა. 2 სამცხე-ჯავახეთში, ახალციხესა და ახალქალაქში, 2 ქვემო ქართლში, კოდასა და შაუმიანში და 2 სამეგრელოში, სენექსა და ჯვარში. Მაგალითად, სამცხე-ჯავახეთში, ახალციხესა და ახალქალაქში ჩვენი ცენტრები ემსახურებიან ეროვნული უმცირესობების ინტეგრაციას ადგილობრივ საზოგადოებაში, ხოლო სამეგრელოსა და ქვემო ქართლში ცენტრები უადვილებენ დევნილებს ადაპტირებას ახალ საცხოვრებელ პირობებში. ზრდასრულთა განათლების ცენტრებში სწავლება 2-დან 4 თვემდე გრძელდება. 2010 წელს ყველა კურსი უფასოდ ხორციელდებოდა. 2011 წლიდან ინგლისურისა და კომპიუტერის კურსებზე გარკვეული გადასახადი დაწესდა. Ჩვენ გავერთიანდით იმ იდეის ირგვლი, რომელსაც ჰქვია სწავლა სიბერემდე, რადგან ის ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენს შემადგენლობაში არიან, აღიარებენ იმ პრინციპს, რომ სწავლა არასოდეს არ არის გვიან და ჩვენ ვეყრდნობით კონცეფციას, რომ სწავლა არის მთელი სიცოცხლის მანძილზე. ზრდასრულთა განათლების ცენტრების მნიშვნელობაზე მეტყოლებს ის ფაქტიც, რომ შარშან სასწავლო კურსებით 14 000-ზე მეტმა ადამიანმა ისარგებლა.